იქნება სცენა. ამ სცენაზე ხა მთავარი როლი შესრულება გვიწევს ხანაც, მაგრამ ისე უნდა ითხოვრო რომ პაბლო ჩემი პატარებაში მეძახოდა პატკას და ისინი სიმსახელით მეძახიან დღესაც და დღესაც მაგათთან ურთიერთ. ბავშვობაში ოდესმე თუ წარმოგედგინათ, რომ ასეთი ცნობილი ადამიანი გახდებოდით და თუნდაც მოგიწოდნენ გადაცემაში, საბავშვო გადაცემაში, როგორცაც ცნობილი ადამიანების უცნობი წლებით, ისაუბრებდით იმ უცნობ წლებზე, რომელსაც ბავშვობის წლები ქვია. ბავშვობაში ვზახოდი მე, რომ 5 წლის რო ვიყავი, საბჭოთა კავშირის ელჩი ვიქნები მეთქი. ყოველთვის მინდოდა თქვა და აღა პოპულარობაზე არა, მინდოდა ისე, რომ დავკავებული ვიყავი ესეთი ისეთი საქმიანობით, რაც თქვათ მე სიამოვნებს და რაც თქვათ ხალხს გამოადგება. აი, როდესაც დადგა არჩევანი პროფესიას შორის, აი ძალიან უნდოდა ჩემებს, რომ მე ვყოფილიყავი ექიმი. მაგრამ მე მინდოდა, რომ ვყოფილიყავი იურისტი და ესე მინდა ვასაბუთე, რომ უფრო ფართო სპექტრი მეძლეოდა ურთიერთობის საზოგადოებას. ახლა ექიმი რა თქმა უნდა ძალიან ისეთი პროფესია, რომ ხალხს კაც გადაარჩენეს, ამაზე დიდი არ შეიძლება იყოს, მაგრამ ჩემთვის უფრო საზოგადოებასთან ურთიერთობა იყო ყოველთვის ამომავალი წერტილი და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამ პროფესიით ყოფილიყავი დაკავებული და არ ცნობ დღეს ამას. და ამიტომ რა ვიცი, აბა მე ხა მიჭირს თქვა, რომ ბავშვობიდანვე ვოცნებობდი, რომ ყოფილიყავი რაღაც პოპულარული. ალბათ არ. ეხლა დამბრჯავში სცენა, ამ სცენაზე ხა მთავარი როლი შესრულება გვიწევს ხანაც, მაგრამ ისე უნდა ითხოვრო რომ